არჩევნებამდე 39 დღე რჩება, რაც უფრო ახლდება 8 ოქტომბერი, პოლიტიკური ცხოვრებაც უფრო საინტერესო ხდება. პარტიები ამ მრჩეველთან შეხვედრებს განაგრძობენ და არც უხ დაპირებებს იშურებენ. ჩვენ ამჯერად კონკრეტული საკითხით დავინტერესდით. რამდენად არიან მზად და აქვთ თუ არა სტრატეგია პარტიებს 4-წლიანი პრობლემის გადასაჭრელად? რას უნდა ელოდნენ მათგან ეგრეთ წოდებულ ოცნების ქალაქში ჩასახლებულები? საარჩევნო პროგრამების მუყაოს სახლების ნაწილი თამარ გიგნაძის სიუჟეტში. ოცნების ქალაქი დღეს თითქმის ცარიელია. ახალი სასწავლო წლისთვის შვილების მოსამზადებლად ფიცრულში მცხოვრებთა დიდი ნაწილი თურქეთშია წასული. აქ ყოფა უცვლელია. უკეთესი ცხოვრების მოლოდინში ასობით ოჯახი ზევ ანტისანიტარიას და მძიმე საცხოვრებელ პირობებს ებრძვის. წინა საარჩევნოდ მათთან ვიზიტით პარტიებს ჯერჯერობით თავი არ შეუწუხებიათ, თუმცა ამბობენ, რომ მათზე ფიქრობენ. შევისწავლეთ, ვინ არის ამ რეგიონის მაცხოვრებელი, ვინ არის სხვა რეგიონ. ამ რეგიონის ვინც არის ჩვენო ალდებულებას აიღოთ და დააკმაყოფილოთ ბინ ხოლოდ სხვა რეგიონებიდან ვინც არის ჩვენ თხოვნა იქნება ცენტრალურ ხელისუფლებაში საკითხი დაყენებული უზრუნველყოთ ბინით. ჩასახლებულთა იდენტიფიცირება იქნება პირველი ნაბიჯი თავისუფალი დემოკრატების გამარჯვების შემთხვევაშიც. პარტია პარალელურად ბინათმშენებლობისთვის ფონდის დაარსებაზეც ფიქრობს. პირველ რიგში უნდა შეიქმნას ალტერნატიული პროდუქტი, რასაც ქვია ბინათმშენებლობის ფონდი და ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ისინი ამ ტერიტორიაზე დატოვების, ამ ტერიტორიის დატოვების სანაცვლოდ ნაწილი მათგანი მიიღებს კონკრეტულ ბინას, მაგრამ ეს არ უნდა შეეხოს იმ ადამიანებს, ვისაც გააჩნია ალტერნატიული საცხოვრებელი ფართი, ამიტომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში უნდა იყოს პრინციპული. სპეციალური კომისიის შექმნაზე საუბრობენ ჩვენი სამშობლოშიც. ბლოკში აცხადებენ, რომ გამარჯვების შემთხვევაში პრობლემის გადაჭრას მოსახლეობა გონივრულ ვადაში უნდა ელოდოს. ჩვენ ვიცით, რომ ამ თემის ირგვლივ არის უამრავი კითხვა და ამ კითხვას რომ გაეცეს პასუხი, ამისათვის უნდა შეიქმნას კომისია და ობიექტურად უნდა დაიდოს ის მასალები, ვის ეკუთვნის მართლა, ვისაც აქვს საცხოვრებელი ფართი და ის ითხოვს პარალელურად კიდევ. ბუნებრივია ახლა ეს არ იქნება სამართლიანი. ნინო ბურჯანაძე გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა კიდევ ერთი სუბიექტია, რომელიც პრობლემის მოგვარების ხედვას გვაცნობს. პირველ ეტაპზე აქაც კომისიის შექმნას განიხილავენ გასარკვევად, ვინ და რატომ საჭიროებს საცხოვრებელი ფართებით დახმარებას. იქნება უბრალოდ რადიკალურად შესწავლა იმ საკითხების, თუ როგორ მოხდა ეს ადამიანები იმ ტერიტორიაზე და დღეს როი მყოფებია. მოხდება მათი სამართლებრივი ჩინში განხილვა, შესწავლა ყველანაირი სამართლებრივი რეგულირების საფუძვლების შესაბამისად და აი ესე მოხდება შემდეგ მათი გადაწყვეტა კანონთა შესაბამისობაში. მაგრამ რა შეთავაზებია, უნდა იყოს მინისტრებული კანონპროექტი იმასთან დაკავშირებით, რომ ნებართვის გამსემი ორგანო, რომლებიც შენებლობას აწარმოებენ, უნდა ქონდეთ გარკვეული რაღაც ფონდები 10-15-20% სახით, რომლებიც ისინი სოციალურად შეჭირებულებს გადასცემენ. დღეს კონკრეტულ კითხვაზე საპასუხოდ მზად არ აღმოჩნდა ბლოკი პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის. ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქთან დაკავშირებით, თუ გაქვთ პოლიტიკა და ასაზრული, როგორ დავარეგულირებთ მათ პრობლემებს? ჩვენს მიერ გამოკითხული პოლიტიკური პარტიებისა თუ ბლოკების წარმომადგენლები თვითნებურად დაკავებული ფართების საკუთრებაში გადაცემის დაპირებას ერიდებიან. ეს კი 4 წლის ოცნების ქალაქის მთავარი მოთხოვნაა.